ხურდება კარტოფილს რომ მოიხარშოს. მე ამას ობაში კინც და რეჰალს ჩავაყრი კარგად და ერთად ჩავშუშავ და მოვიდეს ჩვენი სტუმარიც თუ შეიძლება. Mariam, gut so Rauli, kommst du zum Rat? Mobzandi Mariam. Ganz roba. Oh, kidevis gops, saerto me da guantsas ro, me guantsas dedikos didi khnis megobari akhlobeli, misi, ar vitsi, me mgoni bolo tsigni iqo. Kho, misi, misi redaktori da misi tsinasitqobis avtori da moklet bevri ram gvakavshirebs ertmanetan, magram ertsotianeti gansakutrebs. Tsianeti gansakutrebs. Aba rogor khat, marto ar mokhvedit es khat. Marto ar mokhvedi tsigni movitare. Da ძალიან ბედნიერი ხართ, რომ ეს წიგნი ამ წიგნმა იხილა უკვე ხო დღის სინათლე. Ხო, ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ისეთი ბედი დაემთხვა ამ წიგნს, რომ უწინასწარმეტყველებდით, ამას წინათაც ვამბობდი, რესტორატორებთან, კერძების ძალიან კარგ დამამზადებლებთან, გურმანებთან ერთად, რომ გემრიელი წარდგინება გვექნებოდა, მაგრამ 20 მარტს მეკო წიგნი უკვე გამოიცა, უკვე სტამბიდანაც გამოვიდა და სამწუხაროდ ისეთი ბედი დაემთხვა, რომ ხო, ჯერ ახლა დაიწყო ერთი. მაგრამ ეს წარდგენაც შეგვიძლია გემრიელ წარდგენად ჩავთვალოთ. ხო, ესეც ჩავთვალოთ პირველ გემრიელ წარდგენად წიგნის. თქვენ დღეს რაღაცას უნდა მოგვიმზადოთ, უბრალოდ არ მინდა რომ. ხო, არა, მოდი დავიწყოთ, იმიტომ რომ ის ვიდრე დაიწყებს ხარშვას, მე მერე დავიწყებ ლაპარაკი. აი, ის უნდა მოხარშო. ის უნდა მოხარშო. და მე მოგიხარშო ახლა ლობიო. ხო, ეს ლობიო მომიხარშო. აი, მაგრამ დაბძანდით. კარგი, მაშინ ვიდრე მე ხარშავს. ყვითელ ლობიოს მწვანად, ანუ რედ ლობიოს რომელიც. ხო? ხო, მაშინ ვილაპარაკოთ წიგნზე. არა, არა, არაფერი, მე რაღაც რაც გადაუფურცლა, მივხვდი რომ ეს წიგნი არც რაღაცა მარტო კულინარიულია, არც მარტო რაღაცა ამბების მომხრობია, არამედ ერთად არის ყველაფერი, ხო? ხო, ეს წიგნი ერთად არის ყველაფერი, იმიტომ რომ სრულიად შემთხვევით შევხვდი მეორე თაობის ემიგრანტს ბატონ ტიერი ბერიშვილს, რომელიც საფრანგეთში ლევილში ცხოვრობს და ბატონმა ტიერი ბერიშვილმა, რომელმაც ერთი სიტყვა, არა, ორი სიტყვა იცის ქართული, გამარჯობა და მადლობა, მითხრა რომ იქნებო დამბალი ხაჭოს და მისგან დამზადებული კერძის ისტორია დამიწეროვო, ოღონდ ლამაზი ამბავი მიაყოლო ზედო და აი ეს იყო ინსპირაცია, როგორც ამბობენ რომ დამეწერა რაღაც კერძები ამბებთან ერთად. მე ვუთხარი რომ აი ასეთი ამბავი დაწერილი მქონდა და დაწერილი მქონდა კიდევ ამ წიგნში შესული ერთი ამბავი ქართული წესით ბალახეული ჩაის დაყენების ამბავი. და ბატონმა ტიერიმ გავუგზავნე, მისმა მეუღლემ თარგმნა და გამოაქვეყნეს კიდეც მათ ელექტრონულ ჟურნალში. არ ვიცი, ეტყობა მკითხველს იმდენად მოეწონა ეს, რომ მერე მითხრა რომ მოდიო 10 ამბავი დავწეროთო და ბუკლეტი გამოვცეთო ამითიო. და აი აქ უკვე რაღაც ინტერესი გამიჩნდა ისეთი, რომ მეთქი რატომ კაცო საფრანგეთში, მოდი ჯერ ბევრი ამბავი დავწეროთ და საქართველოში გამოვცეთ ასეთი წიგნი. და აი ეს ამბები იწერებოდა როგორც ამბების, როგორც დღიურების სახით, Facebook სტატუსების სახით, რომ აი დღეს ეს მოხდა, რომ აი აქ წავედით, იქ მოვედით და საინტერესო შეიძლება იმდენად საინტერესოც არა, მაგრამ იწერებოდა ისეთი ამბები ისეთი ხალხის შესახებ, ვისაც მე ძალიან კარგად ვიცნობ, ვის გვერდითაც ვცხოვრობ, ვის გვერდითაც ვტრიალებ და ზოგადადაც მე ცოტა არაბუნებრივად გრძნობ თავს, როდესაც მეძახიან წერალს და თუ ჩემი როგორც მწერლის
ერთადერთი ალბათ მომხიბვლელობა ის არის რომ წერ იმას რაც კარგად ვიცი და მეტნაკლებად ადეკვატურად გადმოვცემ იმას რაც კარგად ვიცი. ხო, მაგრამ პრინციპში ჩვენ კარგად ვიცით რომ ეს კერძები კულტურის ნაწილია, ხო და იმ ამბების ნაწილია რაც ხდებოდა ჩვენს ოჯახებში, ჩვენი ბებიების, დედების ოჯახებში, სხვადასხვა დინარეების თან არსებულ სახლებთან და ასე შემდეგ. გორიჭკიანი გოგო ხარ. აი ჭკიანი კი არა, ძალიან მორგებული გოგო ხარ იმას რაც აკეთებ. ძალიან მორგებული გოგო ხარ. ხო, აი ციგნის ქვია ბებოს ნამზითვი ქვაბის ამბები კიდევ. იმიტომ რომ აქ რაც ამბებია, რაც კერძებია შესული, ნამდვილად ეს არის ქართული კულტურის მონაპოვარი. აი ეს კერძის დამზადება ხო ეთნოკულტურის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. და ყველა კერძი შეიძლება ოდნავ გათანამედროვებული, შეიძლება უკვე არატრადიციული პროდუქტებითაც დამზადებული, მაგრამ ბევრი ბებოს გამოცდილია, ბევრი ბებოს დამზადებულია. შენი ბებოს, დედაშენის ბებოს, დედაშენის როგორც შენი შვილების ბებოს და აი უკვე სამი ბებო გამოვიდა და მაინც ძალიან ამბიციურად მერიკო არ მიწყენს ალბათ, უნდა ვთქვა რომ თელ სოფლიოში ყველაზე გემრიელი კერძი მაინც ოჯახში მზადდება. კი, არა, მე გეთანხმები, არა, არ მიწყები, მე გეთანხმები, ხო, იმიტომ რომ ბევრი კიდე სენტიმენტალური ამბავი ახავს ოჯახში. ხო, აი ზუსტად. მაგიტო ყველას გონია რომ მისი ბებია უკეთეს ამზადებდა ვიდრე. კი, ეგ აძლევს ეთყობა კიდე სხვა მადლს და სხვა გემოს. მაგიტო მეც გადაწყვეტეს რესტორატორებმა ძალიან ხშირად რომ ოჯახური გარემო შექმნან რესტორნებშიც. და ძალიან მომგებიანია სხვათაშორის ეს ოჯახური გარემოების შექმნა. ყველაფერს შენ სამის მონაწილეს ხდები. რატო ხდება ყურში როცა რესტორანში რაღაცა სოფლის წიწილი რო აწერია მენიუში, ხო? რაღაც ეს ჩვენ რაღაც სხვანაირ ასოციაციებს გვიწევს გარდა იმისა, რომ შეიძლება თქვა გემო და წარმომავლობა თუ სიჯანსაღე კიდევ სხვა ქონდეს. კი, კი, ნამდვილად სხვანაირი გემო აქვს. ხო და დაიწერა ეს ამბები. მარილი გემოვნებით რატო დაარქვეთ? ხო, აი ძალიან ძალიან კარგი სახელია. ძალიან ამბობენ რომ ძალიან თითქოს გამართლებული სახელია, მაგრამ ბატონი მიხომოსულიშვილი, ვინც პირველმა აკინძა ეს ამბები და წიგნის სახე მიცა, სულ მედავებოდა ამაზე, რომ გოგო მთელი მსოფლიო მარილის წინააღმდეგ ლამის მანიფესტაციები მოაწყონ მარილის წინააღმდეგ თეთრი სიკვდილი და ასე შემდეგ. მაგრამ აი წინა სიტყვაობაშიც წერია ამის შესახებ, რომ ყველაფერი, რასაც მარილი აკლია, უგემურია. მარილის დანიშნულება ეს არის, გემოს წერს. რა თქმა უნდა, ხაზი გაუსვას ბოლო პუნქტია, ხო? მერიკო როგორ მიხარია? შენ რომ მეთანხმები, რომ მარილი არის ის ბოლო პუნქტი, რომელიც გემოს უსვამს. მარილის გარეშე არაფერი გამოვა და ცხოვრებაშიც ეს გამოთქმა არსებობს, რომ უმარილო კაცია. ასე ამბობენ. რა თქმა უნდა და ყველაზე კარგ, ყველაზე ლამაზ ადამიანს ქალს ხომ მარილიანი გემრიელი შარმიანი ქალი იყოვო. ეცით რა კითხვა მაქვს თქვენი, ასე ვთქვათ, წარმოშობიდან გამომდინარე, მაინც რაღაცა ერთი კუთხის სამზარეულო დან არის აქ? არა, ხო? ყველაფერი. არა. უბრალოდ რა თქმა უნდა დამბალხაჭოს ხაჭოვნების რეცეპტი აქ არის. აუცილებლად. დამბალხაჭო არის ერთ-ერთი ჩვენი, მე მგონი, სიამაყეა ერთ-ერთი. ეს არის ყველაზე ავთენტური პროდუქტი, დამბალი ხაჭო. პროდუქტი, რომელსაც არ გააჩნია ანალოგი სოფლიოში. ამას მე როგორც მისი მეტნაკლებად პატრონი ხო გახსოვს, მერიკო? ხო, როგორც მეტნაკლებად პატრონი არ ვამბობ ამბიციურად, იმიტომ რომ თქვენს მერე მე მყავდა ფრანგი სტუმრები, იმავე გზაზე გავიარეთ და ამ ფრანგული ყველებმა შემდეგ არა გვანცა აღიარეს რომ ეს არის უნიკალური პროდუქტი. არ გავს არც ფრანგულ ყველებს, იმიტომ რომ ამას საფუძვლად უდევს ხაჭო. ის შეიძლება შემდეგ ყველს ეძახიან, რომელი პროდუქტიც ამისაგან მიიღება, მაგრამ ამას საფუძვლად უდევს ხაჭო და მთელ მსოფლიოში ხაჭოსაგან ასეთი პროდუქტი დაძველებით, დავარგებით, დაობებით არ მზადდება. მაგრამ ამის გარდა აქ არის კერძები, რომლებიც მე
მახსენებს გაგრას, რომლებიც მე გაგრაში გამისინჯავს კუპატები ღომი. ჩემთვის სამეგრელო იყო გაგრა. აქ არის პროდუქტები, რომლებიც მე ჩემს ასევე მშობლიურ კახეთს და რომლებიც მარტო კახეთში დამზადებული უნდა ჭამო. ძალიან ამბიციურად ვიტყვი ხოლმე, რომ არის ზოგიერთი პროდუქტი, რომელიც თელავში დამზადებული და თანაც მამაჩემის დამზადებული უნდა ჭამო. და აი რა საინტერესოა ისიც, რომ ამ წიგნის მთავარი კონსულტანტი არის მამაჩემი, რომლის ყურშიც გაიარა ალბათ ყველა პროდუქტი, ყველა კერძმა, რომელიც წიგნში და დაახლოებით 80 რეცეპტია და მთელი წიგნის წერის პერიოდში მეუბნებოდა, რომ შვილო ვინ იყიდის 80 რეცეპტისთვის ამ წიგნს. აუცილებლად ვინ იყიდის შვილო 80 რეცეპტისთვის, მაგრამ მე მგონია, რომ წიგნში უბრალოდ არ ვიცი, უფრო მეტია ლიტერატურა თუ უფრო მეტია. ხო, ჩვენ დღევანდელ დღეს გვინდა რომ უფრო მეტად კერძების მხარეზე გადავიტანოთ, ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი რეცეპტი უნდა მოამზადოთ დღეს, ხო? არის ამ წიგნში ეს რეცეპტი? არის, კი, რა თქმა უნდა, არის და წიგნი დალაგებულია სეზონური კერძების მიხედვით. იწყება ადრე გაზაფხულიდან. სავარაუდოდ პირველი ეს არის ჩადუნა, რომელიც დანარჩენი საქართველოსთვის, ალბათ შენთვის უცნობი არ უნდა იყოს, მაგრამ დანარჩენი საქართველოსთვის ალბათ უცნობია. ეს არის გვიმრის ჩანასახი, რომელიც არის მსოფლიოში ძალიან ცნობილი სატაცურის დეიდაშვილი და რომელსაც ფშავლები ძალიან დიდი წარმატებით ამზადებენ. და ეს ძალიან ადრე თებერვალში, მარტში უკვე ამოძრება მიწიდან და რომ ამოძრება მიწიდან და ძალიან ჩახვეულია, მაშინ ვამზადებთ. ახლა უკვე ეს პერიოდი გასულია, მაგრამ ჯერ კიდევ გაზაფხულია და აი მივედით ლობიონდე. ხო, ბატონო მარია, ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. ხო, მაგრამ მოვამზადოთ თქვენ, თუ ჯერ უნდა მოვამზადოთ. ეს უნდა მოიწალოს მაინც, ხო? ხო, მოიწალოს მაინც. აჰა. ამერიკო ეს რა განიკეთე? რაღაცა ძალიან გემრიელი. აი ეგრე უნდა გასინჯო, ეგ არის მთელი იდეა, ხო, რომ ის პამიდორი შევიდეს, შეიწოვოს პურმა და ყველთან ერთად იყოს არაჩვეულებრივი. კარგად იწოვს. ხო? ჩიკოს კარგავთ. გადასარევია. რა არის რეკლამის დრო? ძალიან გემრიელი. არა, მეც მოწყობდა რეკლამა. ძალიან გემრიელი. რეკლამის დრო, იმიტომ რომ ჩემ დამზადებულობიო საჩიკო აღარ შეჭამს იმის. არა, როგორ ხარ შეჭამ? აბარასვი ზასამ, აკრამე დამზადებდა, მე არ შევჭამო. ძალიან კარგი. მერიკო, ეს ყვავილი რო გვერდზე გადავდო, ყვავილი წინება. ეს ყვავილი იჭმება, შეგიძლია შეჭამო. მე მჯერ არ ვიჭამო, შეჭამო, გადადე გვერდით. ხო, შეიძლება, აი ესე მივატანო, აი. ხო. მა არა, სხვას ყუნს ნუ შეჭამე ხა შენ, ისინი ჭამე. ფოთლები. მარიამ, მე გადიმზადე ახ ყველაფერი. ხოდა მე იქეთ ხომ არ გადავინაცვლე? ხო, წინა გადმოინაცვლე. ხო, გადმოვინაცვლე. ვიდრე ეს იხარშება, მე იქეთ მოვამზადებ. ხო, აბა შენ მაწონს და ხო, ამზადე ხარჩეს კი. აი ასეთი პატარა მომეცი, ერთი ცალი მერიკო, ერთი წუთით, ერთი და ერთი ამშავავსა. ხო, იყოს, იყოს ეს ცოტა და კოზი კიდე, ხო? ხო. კოზი. არ არის კარგად, ეს არ არის, ვერ არის კარგად, ვერ არის კარგად. აუ ძალიან გემრიელია. ხარია რომ მოგწოთ. რა გავაკეთო? არის ცოცხალი პამი, ცოცხალი პამი. რეკლამა გვაქვს? არა, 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 ვამთავრებთ მოგიწდა. მოდი გითხარით, როგორც მივხვდი, ეგ არის სახლის მაწონი, ხო? კი, ეს არის სახლის მაწონი. სახლის მაწონი ახლა უნდა კარგად ავთქვიფო. უნდა დაინახოს. ხო, უნდა დაინახოს ნიორი. სანაყი არ მაქვს ამიტომ. სანაყი არ აქვს მერიკოს და კარგად დავსრისავ. ამაში უნდა შეერიოს, კი, ძალიან წმინდად დაჭრილი, მაგრამ არა დანაყილი უკვე. ქინძი, რეჰანი და ცოტა კონდარი. ხო. მაგასაც დაგიჭრი კარგად, მეც ეჯერეს დაგინაყო.
Ay, ay, Merikos, gamos dis. Me sanakit gizarde, bebia chemis sanakit. Me sanakit ki. Romlis kvasat, khvatashoris gagrashi gvadzebnine, da gveunebda ro ay. Svispiras, svispiras gvadzebne, to es mogrzo formis khvebi. Ah, chveni zhujabebiat. Kho da amas me paralelurat, es kolzi khos. Ki ki subtan. Amas me paralelurat, ay ase. Ახლა რა დაიწყო? ამან აუდუღებელი დაემართა. აჰა. ამას უნდა. ხო. ის არ არის რა. ხო და ხო. ის იყოს, მაგრამ არა უშავს. ხო. გაწოლულ მაწონში ურევს გაწლეტილ ნიორს, გაწლეტილ ნიორს. აწაწინა კამა, აქ კამაც გქონდა. ეს რაღაც აი ბერძნებს აქვს რა გვსგავსი соуსი, ძაძიქს რო ეძახიან. არა, ეს ძაძიკი აბარანაირად არის ძაძიკი. ძაძიქს ყველიც უნდა. ყველიც უნდა? ხო. მაცა რა მოხარ ეხა შენ მარიამს ძაძიქს მოამზადებს გამორიცხულია ხო ისიც მაწონია კამა ხო ნუ ეს გავლენები ჩვენ ხო შეიძლება ან შეიძლება მაგრამ არა ჩვენგან გადაიღეს კაცო თვითონ იმას კი არ კი არ გადავიღე კი რატომაც არა ხო აღლა თუ ვიტყვი ჩვენ უფრო წინ ვიყავით მაგრამ ექსა დაუა всё აი აი ეს კი დაგიჭრიც მელად ესეც ვაქვს არ გვაქვს სამიზი და მაგასაც დაგიჭერი. მერიკო მე აი ეგარო იცი. არა, რა, ჩემგან არ გამოვიდა არა. იმიტომაც ხაშე, მერიკო, შენ მერიკო. აი და აი დაჭრა ყველაზე ნაკლები. არა, დიდი რესტორანი. პრობლემაც არის და დიდი არა. მნიშვნელობა არ აქვს როგორ ჭრი. თავარია რა ჭრი და რა ის. უკანასკნელი პერიოდია, რაც მე ამ ციგნის წერა დავიწყე, რაც ვფიქრობ, რომ ერთადერთი საქმე ოჯახში არის სადილის კეთება, რომლის გამოც შეიძლება არ წერო და არ ვიკითხო. რას გულს? მეტი ყოველთვის მენანებოდა დროის სვარანზე და ანუ გიყვარს ამის გაკეთება. აი ხლა ერთადერთი, ადრე ვაკეთებდი პასუხისმგებლობის გამო. ხო. Всё. Ну ეს каранტინმაც მოიტანა. Არა, არა, каранტინის წინაც, კაცო, каранტინის რამდენი 2 წელი ამ წიგნის წერა. მეგობრებო, ერთი რჩევისა კითხვა მაქვს რა. ბაიდა ვერ მოგესწროს პირდაპირ ეთერში. შეიძლება რომ თქვათ, რას ვაკეთებ და კი, კი, აი, მოგესწრება, მოგესწრება. მოგესწრება, კი, კი, ახლა იმას. ახლა იმას ამოვიღებთ, გავწურავთ. კარგად ხელში მოვსრესავთ. ვენიკო, ჩამიყარე ეს აქ. მან მარილი გინდა? ამას ცოტა მარილი უნდა აუცილებლად გემოვნებით. მერიკოს გემოვნებას ვენდობით და ეხლა იმის გასაწურად აუცილებლად ხელი უნდა ჩავყოთ. არა, ამაში ხელს ვერ ჩავყოფთ. არა, არა, რომ გადავწურავთ. თამოიცა? ის გვაქვს პატარა რაღაცა. დრუშო. კი, კი, არავს ეს. პატარა თურშფალავი. ძალიან გეზარება ეს. გასაწური, გასაწური. აი ბუკეტი რომ მომაწოდო ის. არა, ბუკეტი თუ თაიგული. არა, ეს ბუკეტია. აჰა. მერიკო, შეიძლება? მარიამ, ნახე. დარბილდა. მე მაგალითად ამაზე მეტად ლობიოს არ მოვხარშავ. კი, კი, არა, არა, ეხლა ამას. აი, ეს ძანცხელია, ძანცხელია. არ არის ძანცხელი? ხო? ძანცხელი. ძანცხელია, კი. მე არ ჩამეტია ეს და შენ ჩაგეტიოს, იქნებ ჩაიცო და ამით. არა, არა, ხელით ვიზამ რა. მე ძნელია. ხო, უნდა წაყვეს ხელის მადლი. თანა მარიამი მოს მოსრიცავს მოდი ჩავხედოთ ჩახოხლს მგონი ესეც მზად არის მართლა ო ხო ხო კი აქ სუფრა გაიშლება აბა რამდენი ვართ დისტანციას დავიცავ ბევრი დისტანციას დავიცავ ერიკო ეს ყვავილებიც საჭმელია ყველაფერი საჭმელია მე ლისზე ვიყავი ასული გუშინ მაგისტრის რო ჩავომეტო და ჩავომეტო თქვენთვის ლამაზი ყვავილი ხმას მოიღებდა ნასტურციუმის ყვავილია ხო ნასტურციუმის ყვავილია ფერადი ანუ აი ესე უნდა ამოიღო და გაიო. ნუ არა, ხა ესე არ ჭამთ. არა, მაგასაც ასე კერძთან უბრალოდ და ლამაზია. და ისა, აჩიკო ლობიოს უხდება ძალიან. ყველანაი ლობიოს. კი, აი მე ვახდენ ძალიან, რა ვიცი. ამას არა. აი მეორეს ხმელს. ნუ ციცმატივით არის. მერიკო ციცმატივით იყო. რა, რა. აი ეს ამას ციცმატის გემო აქვს, ცოტა მომწარო. ხო, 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 ეგ არის. ნასტურ შენ გასინჯული გაქვს მე ხშირად მომიტანია ეს ნასტურციუმის ფოთლები. იმის ყვავილია, მცენარის ყვავილია და არის ძალიან ლამაზი თვითონ მცენარეც და კი, რომელიც ხვიარაა ის განსაკუთრებით ლამაზი. ხო, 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 აი ხვიარაა. კი, კი, ძალიან. კარგით, ბოლო შტრიხი თუ შეიძლება, აჩიკო? დიახ. ბეჰანის ფოთლები სუბოლოს უნდა ჩავაყაროთ და გვანცა მე მინდა შენ მოხვიდე და აი ეს არომატი შეიგზნო და მითხრა აქვს თუ არა ჩახოხბილის მერიკო წეგან დავიწყე და არ გამიგრძელე. პირობა მინდა მომცერო რეჰანის ლიმონაც ისევ გამიკეთე. აა, უი, უი, გამავიწყე. ჩამეძია რა. არა, იმიტომ წეგან დავიწყე, გამაჩერ. დავიწყე, მე დავიწყე ძობა და. ხო, ლიმონიანი რეჰანი.
Limonis aromatia are. Mak, sadats ak khonda motanili. Kho, ara ara, me ar mcirdeba. Kho, me ar mcirdeba. Meriko, minda imiti. Autsilobak, kho. Magram chakhokhbilis garda kidi ak bevri ragatsis. Amokhokhbilis aromat. Dimierebis suli. Takui ara arvis, ai. Kho. Kho, ara me satos. Es gamomtsvari pomidori, es baziliki da khvino. Khvinis aromati, ar vitsi. Megona ro vitsot chakhokhbilis gaketeba, mara. Ha. Ese itzaki shen, da mere imistanats aketeb kholme gatshert. Ara ara, me es ekha es versia mosin, jes khas. Esia unda autsilobat gavaketo da zhan maiteresa tskvili kartofeli. Kho da chveni stomari ar dagochagros ara. Ar dagi me es gadgad movki, vso. Ar dagechagrat. Ese igi ak iqo es chveni gaaketeb. Nedli lobio, romelis 1 2 patatsina potoli rehani tsotskhali mivadot. Aha. Ar mkonda, ara, visa, rotsa tepshze gadmoideb me. Aha. მოდი მაშინ. ეს კარგია გაციებული, ახლა ეს ცხელია. მოდი თქვენ თვითონ ხენებულად გადმოვიდეთ. ცხელ, ცხელ შუა დღეს ახლა ხო? ისეთი მაისები გვაქვს, რომ ესე იგი სოუსში ჩვენო მაყურებლებო იყო გაწრული მაწონი, რომელიც შეაზავეს კამა, ქინძი, ცოტა კონდარი იყო, მარილი იყო. აჰა. გემოვნებით ნიორი იყო. ნიორი, ნიორი დაჭყლეთ გემრიელად. ოჰო, შენი. ხო და ამას უნდა ეხლა კარგად ჩაციება. აქ ნივრის ადგილს იკავებს გაწურული მაწონი, რომელიც ოდნავ შემჟავებულიც არის გაწურვის ნივრის. ნიგვზისაც და ნივრისა ძმრის, ძმრის, ხო. აჰა. ესეც ჩვენი მესამე კერძი დღეის. ეს ერთხელ რასული აქ. აჰა. აბა ამერიკო. აუ, ძალიან გემრიელია. ეს მზად არის? აი, ხრა შუნა, ეს მზად არის, ეს ზა ყველაფერი მზად არის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ. აი, შალა. ქალბატონო მარიამ და თქვენც ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მარიამ. წიგნს გადავღეთ. ბედნიერი მკვლელები ყველას. აუცილებლად და ისა ერთხელაც მოვალ შავლომში სანახავად რა იცი? აუცილებლად. მადლობა. გემრიელად მიირთე. დიდი მადლობა. რა იცი?